კაცი წავა სანადიროთ და აღმოჩნდება, რომ ერთი ტყუი აქვს მარტო დაინახავს დათვს და ესვრის. აცილებს და გამოედევნება დათვი. მოსდევს, არ ჩერდება. ჩამოვარდება კაცი ქალაქში. ეძებს სავ შესაბარ და უცბად შეაღებს კარებს და დაინახავს სვანების ქორწილს. სვანების ქორწილში. მთვრალი სვანები დაიჭერენ და დაუწყებენ შემატყებას. მეორე დილას კაცი სახლში წევს სვირპირის დამტროეული. მოადგებიან სვანები და ბოდიშს მოხვდიან გუშინელი გვაპატიე. არ გვინდოდა მთვრალები ვიყავითო, მაგრამ ის დუბლიონკიანი ვინ იყო, რომ მაგრა ჩხუბობდაო?